3, 2, 1, 0 თქვენ მისტიკოლის ახსე ხართ. დღეს ჩვენ გვაქვს ჩელენჯი ბატუტის არენაზე. და დღეს ჩვენთან ერთად არის საოცარი და მისონია. დღეს სონია გვიჩვენებს რამდენიმე ტრიუქს ბატუტზე და თემ შევასებით გავიმეორებთ. როგორც ყოველთვის რამდენიმე რაუნდი გვექნებოდა წვინს სულად იასპარეზებს 100 ჯილს მიიღებს. და ბოლოს გამოუნეთ გამარჯვებულს. აბა დავიწყეთ. აბა მზადია პირველი რაუნდისთვის. მანამდე 100 ჯილი დავარჩიოთ. მე დავატრიალებ. მიკო ზატრიალე. და არის გამოვიდა. საშიში კარანტინა, სახეში galazbuneba ნამდვილი კარანტინით. სახეში თელეს მოხდა ალბათ ტკივნეული იქნება. ნეტა როგორი გემოა, გემრიელია? მაინტერესებს ვინ მოიპიკა ასეთ გენიალური სასჯელის? სამანგეროდ შეჭამბო. აბა შევასრულოთ ჩელენჯი. ინდვეიდენს ქვია დუნდული, ახტომა დუნდული. ასე გამოიყურება. ვა, თურმე ტრაკი ჰაერი ტრაკია. არა, თურმე დუნდულია. ანუ კი აბა ნახოთ ვინ იქნება პირველი? ეტილანი. მე ისე ბოლო ასე მოვიგე ჯეირანში, როგორც ყოველთვის ბოლო ვიქნები. ჯეირანი. მენტასტესა გავარკვევთ ვინ იქნება შემდეგი. ტყავიდა. ჯეირანი. ესამე ვიქნები. მე მეოთხე ვარ, გიხო. ჯეირანი. შენ პირველი ხარ, მე პირველი ვარ, კარგი. მე მეორე ვარ, გამიმართლა. წავიდე. დიო, let's get everything. Robert მინდა და დაწყოთ ჩელენჯი. ვოდი სადოთ. მაგარი იყო. ახლა ბოგდანი. რაღაც უნდა გითხრათ, მე ბატონს ხლომა არ შემიძლია. ასპურის ხო? ზედმეტად ძიმე ვარ და მას ხლომა აგზალული მაქვს. როგორ შეასრულეთ ყველა დავალებას ნახტომებს და ასე შემდეგ? მე იდეა მაქვს, ერთ წუთში დავბრუნდები. მაიცა თუ რაკნა? მეგობრებო, ძალიან წუხარ, რადგან მეს მინდოდა ტრამპლინზე ხტომა და გამოწვევაში მონაწილეობის მიღება, მაგრამ არ მომცეს ამის უფლება. მაგრამ მე მოქვს იდეა, არ მინდა ჩელენჯი გავაფუჭო. ამიტომ გადავწყვიტე შემოსნათლად სხვა მებრძოლი ამერთია. ეს ადამიანი მიიღებს მონაწილეობას ამ გამოწვევაში, მე კი მხოლოდ სასჯელებს მივიღებ. ევფიქრობ ეს სამართლიანია, აბა მზად ხართ მის სანახავად? მე გაჩვენებ. შეხედა ეს ვინ არის? ვისთან არის? არა უშოს და აღუღა მინ არის ეს? დაისანი ჩემი მებრძოლი. გამარჯობა. ფარსეუნ ოპტედიბას მოგოსასია მონდო. ის ჩემაგერად შეასრულებს ილეთებს. რა ნუხტე ადმის პროფესიონალია. არ არის. პირველად ვარ ბატუტსა, მე უბრალოდ ბოგდანის ვალი მაქვს. კარგი, წადი შეასრულე დავალება. ბოგდან. ახლა ჩემი მებრძოლი ყველას დასჯის. ხომშვენიერი ვარ არა? ზა. მე მეშინია სიმაღლის, მეშინია ბატების, მაგრამ ჩემი პირველი ნახოთ რა მოხდება. გონი დუნდული იტკინა. სნეჟა. მეგობრებო, ხედავთ ამ ციტელ თვალს? მითხარით, ხედავთ? იცი რას ნიშნავს ეს ნიშნავს, რომ თქვენი აცისფერი უნდა გახადოთ. ისევე როგორც გამოძერის ღილაკი. ამიტომ აირეთ და დააჭირეთ ღილაკს ახლავე და მე წავალ და გავიმარჯვებ ამ გამოწვევაში. ვაუ! არტურ! შარვალი არ დადრეხეს. მიუხედავად იმისა, რომ სპორტული შარვალი არ მაცვია, ვფიქრობ აუცილებლად გავამი. საოცარი იყო, ალბათ დამეთანხმები. უბრალოდ აშკარად. ევზი ჩემი არ არის. აბა მოვიშკინოთ შეფასებები? ხათ გაიგოთ კულები? პირველი ადგილს ინაწილებენ ბოგდანი და სნეჟა. ოჩა! გამიშვი შენ თვალი არ მაქვს. მათი რა ყოლავ. შემდეგ ჯერზე მეც მოყვები. არ არის სამართლიანი ეს თაღლითობა. რა თქმა უნდა, კრისტინა უკეთესად იასპარეზებს ვიდრე ბოგდანი. და 130 კილო სამართლიანია და ის რომ ბატუზე არ მიშვებენ. მეც მინდა ხტომა. ეს სამართლია და მერე ოლყი არ უნდა ჭამო. კმარა ჩვენ ბულინგის წინააღმდეგი ვართ. აბა ხახო დამშვიდით. მეორე ადგილზე ნიკოლე პლაუს. ბას 7 კულა აქვს. ლატაკი მესამე ადგილზეა.
და ბოლო ადგილზე არტურია, მას 5 კულა აქვს. ვა, 5 კულა? საშალე დროა. რეალურად მისტიკონის გადაღებაზე მოვედი მხოლოდ ერთი გიზნით, საშელთა მაქსიმალური რაოდენობა რომ შევასრულო. ძალიან მინდოდა დღეს თევზის სახეში გამერთხლა, ამიტომ აქ ვარ. კარგი, თევზი A პუნქტიდან B პუნქტში გაეშვება. კარგი, მზად ხართ მეორე დავალებისთვის? ვანამდე სასჯელი ავარჩიოთ. მე შემიძლია, რა იქნება? ფენკი დედაზე? მაინტერესებს რა იქნება? გახსოვთ, არც კი ვიცით რა ხუმრობა. ეს მართლა საშინელი ხუმრობა იქნება. რატომ დაჯექით წავედით შევასრულოთ დავალება? მამილეც ხარკოვი ჰქვია. და ასე კეთდება. ოპა, დაგვერხა. დაგერხა. მადლობა პოგ. გონებ რა გამოვიდათ, რა კიდე შუა მერე დურგით და შემდეგ ადგა? სიმართლე გიხად ვერ გავიგე, ამიტომ ალბათ ვერ გამომივა. ნიკოლ. მეგონა ბატონის ჩელენჯი სახალისო იქნებოდა სინამდვილეში ძალიან რთულია. ბოგდან. ემი ვალი გაქვს $100. აქედან 10 უკვე გამოიმუშავე. 10 უკვე გამოიმუშავე და თუ კარგად ახტები კიდევ 20 დაგიქვითავ, გაიგე? მე შენგან ფულს არასოდეს ვისესხებ. ნახოთ. მოცი აღარ დაგექვითხება, ისევ გექნება 20 ვალი. რას გულისხმობ? აი ასე. ზლატა. რას გასულ ფულს რა მოხდა? ფიქრობ ამდენად უარესი იქნება, ჰანა. ნეჟა. შევე პირველი ადგილი დავიკავე, ამჯერადაც პირველი ვიქნებ. ვიასე მოვუდნებად. ეს არის საუკეთესო. არტურ. რა თქმა უნდა მე წაგება მინდა. მაგრამ ხანდახან უნდა მოიგო კიდეც, ასე რომ ვფიქრობ ერთხელ მაინც ჩემი ზე უკეთესად ვსადო. სად არის თქვენი ოვაციები ხალხო? ზურგით უნდა დაეშვა, მაგრამ არა უშავს. მოდი წავიდეთ, გავიგოთ კულები. გავიდა. აბა მზრხად გაიგოთ კულები. პირველი ნიკორია. მასებში კულაბ. 10 მასწავლებელი. მეორე ადგილზე სნეჟა. მას 5 კულაბ. მესამე ადგილზე ზლატა და არტური. მათ 4 კულაბ. კარგია. გადაჭიმდა დარეკო არ მომიწეს. და ბოლო ადგილზე ბოგდანი. კარგი რამე ხომ აქ მოსაგებად მოგიყვანე. მაგრამ მე არასოდეს ყოფილარ ბატონზე. რა უნდა გავაკეთო? ბოგდან შეუნდა ასრულა საჯელი. ასე გამოდის კი. ჩემი საჯელია დედას დაურეკო და უთხრა რომ მოწევა დაიწვა და მოგეწონა. ნებისმიერ შემთხვევაში მოწების წინააღმდეგი ვარ. არასოდეს მოწია, თუ იმე შემოგდავაზეთ ყოველთვის უარი თქვით, იმიტომ რომ ძალიან ცუდია. არასოდეს მოციო. დარეკე. აუ ძალიან რთულია. ალო? ანუ გამარჯობა. დედა გამარჯობა. სიგარეტის მოწევა ვცადე და ძალიან მომეწონა. მე ხუმრები? არა. ეს მართალია? შენ ხო დამპირდი ამ თემაზე როცა ვსაუბრობ? შენ მითხარი არასდროს მოწები. აი ასე მოულოდნელად მოხდა. არა ბორჩა. ეს ძალიან სერიოზული საუბარი გვექნება. მამა მოვიდა და გელაპარაკებით. ამიტომ დაიჯები. ყველაფერს აგართმევ. არც კონსოლი, არც არაფერი. გაცხრაზე დაიძინე. გაიგე? დედა ვიხუმრეს, მართლა გეუბნები, ხუმრობა იყო. მორჩა არ მყილა შენი. ერთი სიტყვისას არ მჯერა. არც ერთი სიტყვის არ მჯერა, გაიგე? იყავი სახში 9-ზე, არაფერს მოსმენა არ მინდა. ახამდის დედა. ობდენი დღეს სასეიმო დარწავა. ახლა ვეღარ დავლევ ხალხს. ფოტოფი უხეში იყო.
დედაშენი უხეში ქალია, დედაჩემი ეგეთი არ არის. Randeva Bogdan ბოლფიში წესებია, სასჯელებს შენ არ ვიფიქრეთ, ის მიიღე რაც ამოვიდა. ამან გზაცად შემდეგი რაუნდისთვის. კი. მანამდე სასჯელი უნდა ავარჩიოთ. არა. ვინ დაატრიალებს? მე. გამოვიდა. ჭუჭყიანი ჭიპი? ჭუჭყიანი ჭიპი? ფუ. ვის მოვიდა ეს იდეა? კარგად არ ჟღერს. მე არ მაქვს ჭუჭყიანი ჭიპი. არც მე. მე ცოდათი მაქვს. მე არა. საგებულმა უნდა გამოისწოს სხვა მოთამაშეების ჭიპები დახუჭული თვალებით. კარგია რომ მე არ ვაცულებ ამ საშოს. მოდი წავიგებ და შევასრულოთ დავალება. ამილეთ ზურგის ხრახნი ეწოდება. მე არ შემიძლია ამის გაკეთება ბოგდან. მე ორკოც გავაკეთებ. კარგი. ახლა ვიცით ეს არც ისე ადვილია, როგორიც ჩანს. სულაც არ არის ადვილი. ეს არის პროფესიონალური ბატუტის ილეთი და სუქთად შესრულებით კასტება. გულისხმობ რომ ამასაც ნუ შეასრულო. ჩვენ ამას გავაკეთებ, მაგრამ ადვილი არ არის. განსაკუთრებით როცა პირველად აკეთებ. უბრალოდ ხტომა, ბევრად უფრო ადვილია, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ამის გაკეთება. ნიკოლ. მე ყველაზე მოკერხებული, ყველაზე პატარა და მამაცი ვარ, ვეცდები რომ ეს გავაკეთო. ბოგდან. მიდი მებრძოლო, აუცილებლად გამოგივა, მიდი. ნახოთ. აუ მე არ შემიძლია ამის გაკეთება, ბოგდან, გთხოვ, მაპატიე. ეს ჩემ ცხოვრებაში ყველაზე ცუდი დღეა. მეგონა მარტინი იქნებოდა, მაგრამ არ იყო. ვიცოდი რომ ამ შეჯიბრებში წონის ნაკლება მომიწევდა. ზლატა. ბოგდანის და კნესტიანს ფიასკო ვნახე, ამიტომ მე არ მღელავ. ჩემთვის თავარია ტრამპლეზე უბრალოდ ვიდგე, ეს და ეს უკვე მიღწევა იქნება. არა. მაგარი იყო. სნეჟა. უყურეთ ხვის შესწავლებს და ვიცი როგორც უნდა გავაკეთო. ახლა ყველაფერი კარგად იქნება. მიდი. ალბათ უკვე დავმარცხდი. მართალი გითხრათ, არტური, ჩემი ერთ-ერთი იმედია რომ არ წავაგო, იმიტომ რომ მე და კრისტინა აშკარად არ ვართ ფავორიტები. ეს ჭიპი ყველაზე წარმატებული არ იყო, ასე რომ ახლა ცოტა მშვიდად ვარ. ფიქრობ შემიძლია რომ წარმატებას მივიღწიო. აუ დაამერხა. შოქში ვარ ბოგდან. წავიდეთ ქულები გავიგოთ. ზად ხართ თქვენი ქულები გაიგოთ? პირველი ადგილი არტური. მასათი ქულებს. მე მხოლოდ ჩემს საქმეს ვაკეთებ. მეორე ადგილზე სნეჟა. მას 7 ქულებს. 7 ჩემი საყვარელი ციფრია. მესამე ადგილზე ისევ ორი ადამიანია, ზლატა და ნიკოლი. და ბოგდანი ბოლოზეა. კრისტინა, მე ძალიან იმედგაცრუებული ვარ. მაგრამ შენ იცოდი ვინ აირჩიე? ვინ იცოდა რომ მარაძილს იყო ბატონზე? ბოგდან თვალდახუჭულა უნდა გამოიცო რომელია ნიკოლის ჭიპი. იახ, ჩვენ გავაკეთებთ ამას. რა უცნაური რაღაცა ხდება? მაგრამ მგონი ზლატა. მე მგონი კრისტინა. ეს არტური უნდა იყოს. უფრო ღრმად ბოგდან. მაშინ ვიგასაგებია ნიკოლია. შოქში ვარ, შენ ყველა ჭიპი გამოიცან. რა თქმა უნდა. მაგდია რომ გამოიცნო. გადავიდეთ შემდეგ დავალებაზე. აბა მზად ხარ შემდეგ გილეტისთვის? მაგრამ მანამდე სასჯელი უნდა შევარჩიოთ. ვინ ატრიალებს? მე ვიზამ, მე არ ყოფილვარ. ამოვიდა რა არის? რა? ძლიერი ფილტვები რა? უყურო გილეტს. ემბე გილეტი ასეთია, უნდა დაჯდე, დატრიალდე, დაეშე მუხლებზე და ადგე. რა? მე თქვენ მარტივი ელექტრის გაჩენიოთ, რადგან დამცხაები ხართ. რას გულისხმობ, უბრალოდ შეგვიძლია ამის გაკეთება. შემდეგ დატრიალდით და
მეგობრებო, მოგწოდეთ ბაკოთის არენები. ხომ დაწეროთ ამით ისაკეთ კომენტარებში. თუ ბევრი კომენტარი გვექნება ბატუტებზე, აუცილებლად გადავიქეთ 24 საათიან ჩელენჯს. და ასევე მე ხო აი ხედავ, არ გამოგიწერია. ოი. აუცილებლად უნდა გამოიწერო. თქვენ უყურებთ და იცინით ჩვენ კონტენტზე. მოგწონთ ვიდეო, ასე რომ გვითხარით თქვენი მადლობა და გამოიწერეთ არხი. გააჩერეთ დილაქ სახლოვე, მე წავედი. გამოწვევა იცნება. ნიკო. ჯობია სალტო იყოს, სალტოს გაკეთება შემიძლია. შესრულებულია. ბოდან. ეს ისე როგორც კაზინოში. შენ ვალს კიდე უფრო გაიზრდი. რადგან შენი საკრედიტო ისტორია სულია. თობა კი უფრო მცირდება, ამიტომ უნდა დაიმარჯვო. აგივეცდები. მედი კრისტინა, მიდი. კრისტინა. ეს საოცრება მოხდა სასწაულია ნამდვილად. ზათა. დავინახეთ სული ბრუნდით გაკეთება გვწვიდენ და დანწმუნებული არ ვარ რომ შევძლებთ, მაგრამ დანწმუნებული მოციქურავი ვარ, ამას შეიძლება იფუშალოს. ნახოთ. სრული ბრუნი. სნეზა. ან თუ ხაროთ ყველაფერი შევძე ამის გაკეთებით, არ გადაცრომა ფსოდები ძალიან მაღალია, მაგრამ ტარებია, ჩვენ არ ვუყევთ დანებებისთვის. მაგარი იყო. არტურ. ამორიშის გაკეთება ყველა შეხვდრია, მაგრამ ბოლოს პირველი ადგილი დავიკავე და ეს კარგი შედეგია, ასე რომ წავიდეთ. ოჩა. ზად ხარ თქუნების გასაგებ. პირველ ადგილზე ყავს. ლატა. მას ათიკულაქვს, მეორე ადგილზე არის არტური. მას 7 კულა. მესამე ადგილზე ისე ორი ადამიანია. ბოგდანი და სტეჟა. ბობა ბიზნ ნიკოლი საუკეთესოა. ახლა კი საჯე უნდა გაბიროთ ბუშტი კამპესანამ არ გასკდება. ყველას დიდი პრობლემა ისაა რომ მეშინია ხმა მაღალი ხმის. ეს ჩემთვის ნამდვილი კოშმარია, როცა ბუშტი გასკდება. ამ შემთხვევაში ეს პირდაპირ ჩემს საკისთან აფეთქდება. მაგრამ მარა ალჩერო იგაპინეს, მაინც ჩემთან მოფიქრება. ნიკოლ, მეტი, მიდი. ჩაბერე. ჰაბრუნე ყველა. მიდი. ეს საშიში იყო. ხურები. არ იყო ისეთი მარტივი როგორც მეგვა. როგორ აფეთქდა? მას ძალიან შეშინდა, ხო ფის ფობია აქვს. აბასელაყებო. ბოლო მაგრამ ყველაზე ქული დავალების დროა. სელაფი გაიცა, მაგრამ მანამდე გაიგეცა ზილს. ნათქვამო დავატელეთ, მაგრამ მხოლოდ ერთი სასჯელი დარჩა. დავიაფეთქებო. ოპლეში ყველაზე მჭავედ გმილეული სემცი თუკით ფიში გაჩერება. შოქში ვარ. შეიძლება ერთი გავსინჯო? ყველაზე საშნელი სარე კამპეტი უბრალოდ ნამბელია. ფიქრობ ჩამიშუნდე ბევრი სკოლის და ფიქრდება შეიძლება 5 ლიტრი დაფიქრდე. საბაში მას რო დავალება? დავალება არის ცნობილი სალტო. ეს ასე გამოიყურება. მაგარია, მე ამის გაკეთება შემიძლია. ნიკოლ. კენტის ეს ყველაზე ადვილია, იმიტომ რომ მე შემიძლია სალტოს გაკეთება წავიდეთ. მიდი კრისტინა შენი. ავერეთ. ბოგდან. სალტოს გაკეთებ? გავაკეთებ. კიდევ კარგი. ვაუ. მაგარია. აურა მაგარი ვარ. ლატას. ვარასოს გამიკეთებია, როგორ გჯნათ რომ გავაკეთო, სალტო მართლა გავაკეთო. მაგარია, სუპერ დავალება, დინი მადლობა. ჩვენი არის მაგარი იყო. ისე გავაკეთე, პრობოთ ზატამ, წავედით.
სნეჟა. არტურ. ადრე სადუებს ვაკეთებდი და არაერთხელ გამიკეთებია, მაგრამ ვიცი საკმაოდ დიდი ხნის წინ იყო. არ ვიცი შევძლებ თუ არა ახლა რომ დავაკეთო. ვფიქრობ მაინც შევძლებ. ამედი კულებრინა. გამარჯვებული არის ნიკოლი. იდევ კარგი. მას დათიკულა აქვს. ეჩა. მეორე ადგილზე სნეჟა ყავს. მას 7 კულა აქვს. მესამე ადგილზე ზლატა ყავს. მას 6 კულა აქვს. მეოთხე ადგილზე ყავს ბოგდანი და მისი მებრძოლი. მათ 5 კულა აქვს. მარტონი კი ბოლო ადგილზეა. მას 4 კულა აქვს. ეს 4 კულა, უბრალოდ დაფიქრდით. აბა არტო მზად ხარ ჟავესაკისთვის? მადლობა, მერს არ მჭირდება თევზის ჭამო, მაგრამ მაინც ამას ჯობია. ეს არის ყველაზე მჟავე კამფეტი მთელ მსოფლიოში. 5 ევროა ჩაიდო ფიში და ერთი გაიქჩერო. მადლობა. ავიდა. აბა გავხსნა 5 კამფეტი მაქვს ხელში და მე მზად ვარ. მიწოდება. მე არა. 7, 6, 5, 4, 3, 2, 1. გადაყვე. აბა გინდათ გაიგოთ ვინ გაიმარჯვოთ ჩელენჯში? პირველ ადგილს ნიკოლი იკავებს. მას 34 კულა აქვს. მეორე ადგილზე ნიკოლს 1 ფულის ჩამორჩება სნეჟა. ზლატა მესამე ადგილზეა. ოჩა მას 32 კულა აქვს. 1 ფულით ჩამორჩებით. არტური მეოთხე ადგილზეა. მას 30 კულა აქვს. ბოგდანი კი ბოლო ადგილზეა. ოს მაინც დამიბრუნე. კარგი დაგიბრუნე. 3, 2, 1 გოლი თქვენ მის ნიკოლის სახზე ხართ. მადლობა რომ ვიდეოს ბოლომდე უყურეთ. არ დაგაუცდეთ და ლაიქება და ჩვენ წავედით.